მოგესალმებით ეთერშია სტასუტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელეევა გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის განცხადებით წელს ქვეყნიდან მინიმუმ 4000 არალეგალი მიგრანტის გაძევებაა დაგეგმილი. ამის შესახებ მან ჟურნალისტებს განუცხადა. უხეში დათვლით დაახლოებით 20000 არალეგალი მიგრანტი იყო შარშანდელი მდგომარეობით საქართველოში. ამ პრობლემასთან გასამკლავებლად ჩვენ დავიწყეთ აქტიურად პროცესების დაგეგმვა. იცით, რომ გაძლიერდა მიგრაციის დეპარტამენტის შინაგან საქმეთა სამინისტროში. საქართველოდან გასული 12 თვის განმავლობაში მოვახერხეთ იმაზე მეტი არალეგალი მიგრანტის გაძევება, ვიდრე ეს მოხდა გასული 10 წლის განმავლობაში. წლევანდელი გეგმაა კიდევ უფრო ამბიციური. წელს მინიმუმ 4000 არალეგალი მიგრანტის გაძევებაა დაგეგმილი ჩვენი ქვეყნიდან, რაც საბოლოოდ რამდენიმე წლიან პერსპექტივაში დაახლოებით 4 წელიწადში მოგცემს ამ პრობლემისგან ქვეყნის მთლიანად გათავისუფლების შესაძლებლობას, განაცხადა კობახიძემ. ეს ადამიანები მთელი ამ წლების განმავლობაში საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ საბოტაჟით არიან დაკავებული ხელისუფლებაში ყოფნის პირობებშიც და ოპოზიციაში ყოფნის დროსაც. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმესთან დაკავშირებით დასმული შეკითხვის საპასუხოდ განაცხადა. კობახიძის თქმით, მისი პოზიცია პოლიტიკური შეფასებაა, ხოლო აღნიშნულ საქმეს სამართლებრივ შეფასებას სასამართლო მისცემს. პოლიტიკური კვალიფიკაცია ძალიან ცხადია. ეს ადამიანები მთელი ამ წლების განმავლობაში საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ საბოტაჟით არიან დაკავებული. ამას ისინი აკეთებდნენ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდშიც და ამას აკეთებენ ახლა, როდესაც არიან ოპოზიციაში. რაც შეეხება სამართლებრივ შეფასებას, ამ ფაქტებს სამართლებრივი შეფასება უნდა მისცეს სასამართლომ, შესაბამისად დაველოდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას, განაცხადა კობახიძემ. მთელი ქვეყნის მასშტაბით ნარკოდანაშაულის ბრალდებით 121 პირი დააკავეს, მათ შორის ნარკორეალიზაციის სქემაში სხვადასხვა ფორმით ჩართული 59 პირია. ამის შესახებ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა დავით კიკნაძემ ბრიფინგზე განაცხადა. მისივე თქმით, დაკავებულებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. მისივე განცხადებით, ჩხრეკის შედეგად ამოღებულია სხვადასხვა სახის განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები და ფსიქოტროპული ნივთიერებები. ასევე დაკავებული არიან ის პირები, რომელთა მხილების მიზნით სამართალდამცველებმა მათ სახელზე ღბულად გამოგზავნილი ამანათების ჩანაცვლება განახორციელეს და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები ნივთმტკიცება დამოიღეს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ნარკორეალიზაციაში ჩართული პირების მიმართ საპოლიციო დანაყოფები მომავალშიც კანონით გათვალისწინებულ უმკაცრეს ზომებს გაატარებენ, განაცხადა დავით კიკნაძემ. დედაქალაქის მერ კახაკალაძის განცხადებით, დიდი დიღმიდან მეტროსადგურ დიდუბესთან დამაკავშირებელ ტრამვაის ხაზს თურქეთში რეგისტრირებული ერთობლივი საწარმო EYE მოაწყობს. შესაბამისი განცხადება კახაკალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. როგორც მან განმარტა, ტენდერში მონაწილეობა 4 მსხვილმა კომპანიამ მიიღო, რომელთაგანაც 3 თურქეთში, 1 კი ჩინეთშია რეგისტრირებული. კალაძის თქმით, პროექტი ხელშეკრულების ხელმოწერიდან 36 თვეში უნდა დასრულდეს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და ძალიან მიხარია, რომ ქალაქს დაუბრუნდება ასეთი მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როგორიც არის ტრამვაი. იმედი მაქვს, ეს არ იქნება პირველი და ბოლო პროექტი, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება დედაქალაქის მთავრობა განახორციელებს. დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც ჩართული იყო პროექტის მომზადებაში, ვინც იშრომა ვიცე-მერით დაწყებული დამთავრებული რიგით თანამშრომლებამდე, განაცხადა კალაძემ. იმ ფონზე, როდესაც უკრაინა და მოლდოვა წინ მიდიან, საქართველო არის სრულ ჩიხში და იზოლაციაში მოქცეული. ჩვენ რეალურად დავკარგეთ ყველა ის შანსი, რაც ისტორიულად გვქონდა. ამის შესახებ ლელო ძლიერი საქართველოს საგარეო მდივანმა გრიგოლ გეგელიამ განაცხადა, რითაც გამოეხმაურა ინფორმაციას, რომ ევროკავშირმა უკრაინასთან და მოლდოვასთან ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებული მოლაპარაკებების მე-6 კლასტერი გახსნა. მისივე თქმით, საქართველო გადაიქცა მაჩანჩალა იზოლირებულ სახელმწიფოდ, რომელსაც ამ პოლიტიკის პირობებში არავითარი პერსპექტივა აღარ გააჩნია. საქსტატსა და საქართველოს ეკონომიკის განვითარების კორპორაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ამის შესახებ ინფორმაციას საქსტატი ავრცელებს. მემორანდუმს ხელი მოაწერეს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ და საქართველოს ეკონომიკის განვითარების კორპორაციის გენერალურმა დირექტორმა ირაკლი გაბრიაძემ. მხარეებმა აღნიშნეს, რომ თანამშრომლობა ხელს შეუწყობს მონაცემებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებების მიღების კულტურის გაძლიერებას, სახელმწიფო და კერძო სექტორს შორის ეფექტიანი თანამშრომლობის განვითარებასა და ინოვაციური ციფრული გადაწყვეტილებების დანერგვას. ნათქვამია ინფორმაციაში. კაია კალასის ეს განცხადება ანტიდემოკრატიულია. ასეთ ადამიანს ქართველი ხალხი მიაჩნია უუნარო ბრბოდ, რომელსაც იმის უნარიც არ აქვს, რომ საკუთარი ხელისუფლება თავად შეარჩიოს. დიდი საფრთხეა, როდესაც ევროკავშირის საგარეო ურთიერთობაში დღეს წარმოადგენს ადამიანი, რომელსაც ანტიდემოკრატიული აზროვნება აქვს. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რითაც ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში კაია კალასის განცხადებას გამოეხმაურა. მისი შეფასებით ეს არის სამარცხვინო განცხადება. პაპუაშვილმა აღნიშნა, რომ კაია
კალასის დამსახურებაა იმაში, რომ დღეს ევროკავშირს ასეთი თავქარიანი საგარეო პოლიტიკა აქვს. მისი თქმით, ევროკავშირში იმსჯელეს იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება მოქმედება ისე, რომ ქართველმა ხალხმა ევროპის იმედი არ დაკარგოს. ამასთან, როგორც მან აღნიშნა, შავი ზღვის სტრატეგიის განხორციელების ეტაპზე შავი ზღვის გარშემო მდებარე სხვადასხვა ქვეყანა მნიშვნელოვან როლს ასრულებს, რომელთაგანაც ამჟამად სირთულეები არსებობს საქართველოსთან დაკავშირებით. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეს-სპიკერ მარია ზახაროვას განცხადებით, უკრაინის მხარდამჭერი დასავლური მსურველთა კოალიცია სისასტიკითა და დეჰუმანიზაციით სოდომსა და გომორს ჰგავს. საკმაოდ უცნაური სახელწოდებაა მსურველთა კოალიცია. რისი მსურველები, ეს რას მახსენებს? ეს სოდომსა და გომორს მახსენებს. სოდომი და გომორი ადამიანურობის დაკარგვის სიმბოლოა. ქალაქის მაცხოვრებლები ფაქტობრივად მხეცებად იქცნენ, აღნიშნა ზახაროვამ. მისი მტკიცებით, კოალიციას მშვიდობისა და უსაფრთხოების სურვილი არ აქვს. ეს არის ჭკუიდან გადასული საზოგადოება, რომელიც ნებისმიერ მშვიდობით მოდის პოტენციურ მსხვერპლად აღიქვამს, აღნიშნა ზახაროვამ. ცნობისთვის, მსურველთა კოალიცია უკრაინის მხარდასაჭერად 2025 წელს შეიქმნა და მასში 30-ზე მეტი ქვეყანაა გაერთიანებული. ინიციატივას გაერთიანებული სამეფო და საფრანგეთი ხელმძღვანელობენ. ამერიკელმა სენატორებმა რუსეთის წინააღმდეგ ლინდსი გრემის მიერ შემუშავებული სანქციების კანონპროექტის განახლებული ვერსია წარადგინეს, ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. გამოცემის ცნობით, რუსეთის წინააღმდეგ სანქციების კანონპროექტს, რომლის ინიციატორიც გარდაცვლილი სენატორი ლინდსი გრემი იყო, კონგრესში ორპარტიული მხარდაჭერა აქვს და ტარიფების გამოყენებას ითვალისწინებს ჩინეთისა და ინდოეთის წინააღმდეგ, რათა მათ რუსეთის ენერგორესურსებზე დამოკიდებულება შეამცირონ. კანონპროექტის განახლებული ვერსია რუსული ნავთობისა და ბუნებრივი აირის იმპორტიორი მესამე ქვეყნებისთვის, კერძოდ 5 უმსხვილესი იმპორტიორისთვის 100%-მდე ტარიფებს ითვალისწინებს, მაშინ, როდესაც კანონპროექტის თავდაპირველი ვარიანტი 500%-მდე ტარიფებს მოიცავდა. გამოცემის ინფორმაციით, ყველაზე დიდი რაოდენობით რუსეთის ნედლ ნავთობს ჩინეთი, ინდოეთი, სლოვაკეთი, უნგრეთი და აზერბაიჯანი მოიხმარს, ხოლო რუსული ბუნებრივი აირის უმსხვილესი იმპორტიორები ჩინეთი, საფრანგეთი, იაპონია, უნგრეთი და ბელგია არიან. ახლახან ჩავედი კიევში, ეს ჩემი მე-11 ვიზიტია საუბარ მდგომარეობაში მყოფ უკრაინაში. ამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი X-ზე წერს. ეს განსაკუთრებული მომენტია უკრაინამ ძლიერი სამხედრო იმპულსი შექმნა, მდგომარეობა მის სასარგებლოდ იცვლება, აღნიშნავს ფონ დერ ლაიენი. მისი თქმით, გამოაცხადებს ახალ ინიციატივებს, რომლებიც ევროკავშირისა და უკრაინის თავდაცვის ინდუსტრიების ინტეგრაციას მოახდენს. გამოვაცხადებ ახალ ინიციატივებს ჩვენი თავდაცვის ინდუსტრიების ინტეგრაციისთვის, რათა შევძლოთ უფრო მეტის და უფრო სწრაფად წარმოება. ჩვენ ასევე განვიხილავთ ევროკავშირში გაწევრიანების საკითხს და მომავალი ზამთრისთვის მზადებას, აღნიშნა ფონ დერ ლაიენმა. უკრაინის უპილოტო სისტემების ძალებმა შავ ზღვაში რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტის გემებს დაარტყეს. ინფორმაციას უკრაინული მედია უპილოტო სისტემების ძალების მეთაურზე რობერტ მადიარ ბროვდიზე დაყრდნობით ავრცელებს. რობერტ მადიარის ცნობით, უპილოტო სისტემების ძალების დანაყოფებმა ოკუპირებული ყირიმის მახლობლად რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტის 20 გემს შეუტიეს. მისი თქმით, დაზიანებულ გემებს შორის 17 ნავთობტანკერია, 2 გაზის გადამზიდი ხომალდია, ხოლო 1 საბუქსირე გემია. მედიის ინფორმაციით, ბოლო 9 დღის განმავლობაში უკრაინის უპილოტო სისტემების ძალების მიერ აზოვის ზღვაში განხორციელებული დარტყმის შედეგად 116 გემი მწყობრიდან გამოვიდა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები, მომავალ შეხვედრამდე.